ყველა უნდა გავიაზროთ, რომ დღეს სხვა საქართველოში ვცხოვრობთ. Და ის რაც იყო წარმოუდგენელი წლების კი არა წლეულების განმავლობაში, რომ ასეთ თანამდებობის პირისთვის მსგავსი ვთქვათ, ზომები გატარებულიყო, ეს დღევანდელ ქვეყანაში, დღევანდელ ხელისუფლების პირობებში არის შესაძლებელი. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხის გამოძიების დროს უყურადღებო დარდარჩეს ერთი ასპექტი. Თუ ვინ ქმნიდა ამ მასალებს.